კალიფორნიაში ტყის ხანძარ კეპის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 48-მდე გაიზარდა. ამის შესახებ ამერიკული მედია წერს, 200-ზე მეტი ადამიანი კვლავ დაკარგულად ითვლება. მაშველები ვარაუდობენ, რომ მსხვერპლის რაოდენობა გაიზრდება. ხანძარის შტატში ხუჩაბაც დაიწყო და უკვე 8000 ნაგებობაზე მეტი გაანადგურა. ცეცხლის ჩაქრობაში თითქმის 6000 მეხანძრე იღებს მონაწილეობას, თუმცა ხანძრის ლოკალიზება მხოლოდ 35%-ით მოხდა. ამასთან შტატის სამხრეთით კიდევ ორი ტყის ხანძარი მძვინვარებს. საერთო ჯამში შტატის მასშტაბით 300000 ადამიანზე მეტია ევაკუირებული. ამერიკის პრეზიდენტმა კალიფორნიას სტიქიური უბედურების ზონად გამოაცხადა.